დიღმისჭალებიში რატომ დამარხა წე? ეს იყო კითხვა, რომელიცდან გამომდინარე სკალაძე გახდა არაადეკვატური და უბრალოდ აფეთქდა ის, თავი ვეღარ შეიკავა და გადავიდა სიტყვე და ფიზიკურ შეურაცხყოფაზე და კადრებში ნახეთ, რომ ერთ-ერთ აქტივის ჩამოახია მაისურიც კი. ბატონო, მე რომ მეთქი, კითხვა მინდა დაგისვა თქო და ეგრევე მწდა ხელით მაისურზე. მომკაჩა და ნუ მწარე გინების ფონზე მერე იქ თავის ზონდერ ბრიგადა რო ყავს საკრებულოს წევრები და იქ მერიაში რა თქმა უნდა სინქრონულად იგივე ტექსტით მომექცა მე და მოგექცა იქ ვინც ვიყავით საპროტესტოდ ხო მისული პირველ დაფიქსირდა საქართველოში 30 წლის განმავლობაში რომ უშუალოდ ქალაქის პირველი პირი ძალადოს მოქალაქეზე რა თქმა უნდა საჩივარი შევიტანე მერის ეს ამაზრზენის აქციელი უზრდელური და რა ვიცი მოქალაქეზე ესე ზეწოლა და ძალადობა არ უნდა შერჩეს